ეს არის სტილის არხი რადიო იმედზე თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად მოგესალმებით ილამ შვიდობისა ბრუნდებით პირდაპირ ეთერში და ბრუნდებით საინტერესო და აქტუალური თემით ფრანგულ ქართულ სამშემოდგომო სამეცნიერო სკოლაზე ვისაუბრებთ დღეს და ჩვენი სტუმარი არის ვახტანგ ცაგალელი ფონდ ქართულ პროექტების ხელმძღვანელი და ბატონ ვახტანგ დიდი მადლობა რომ დღეს იწყებთ ჩვენთან ერთად და აქვე მინდა ჩვენს მენერებს უთხრათ რომ რამდენიმე მგონი სიახლე არის ხო სულ რამდენიმე დღის წინ თქვენ კიდევ ერთი ახალი და მნიშვნელოვანი პოზიცია ჩაიპარეთ Я всех мы შევითავსე Кутаисის საუნივერსიტეტო ქალაქის დირექტორის პოზიცია. ასე რომ ეხლა ინფრასტრუქტურულ და საინჟინრო განვითარებაზე ასევე აქეთან მხრიდანაც ვიზრუნებ მე. Кутаисის საუნივერსიტეტო ქალაქს რაც შეეხება, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რამ თავად Кутаисის უნივერსიტეტის განვითარებისათვის და ვიცით რომ ბევრი რამ გაკეთდა, მაგრამ არის კიდევ ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი გეგმები, რომელიც თქვენ შეიძლება ეს დასაწყისია, ალბათ ინფრასტრუქტურული გეგმის დაახლოებით 20%-ია რეალიზებული ამ ეტაპზე და მუშაობთ. ეხა უნივერსიტეტი იმყოფება ასე თქვა თავის განვითარების აქტიურ ფაზაში. როგორც ინფრასტრუქტურული, ისე რა თქმა უნდა შინაარსობრივი. რაზეც ალბათ თქვენ კონდათ შესაძლებლობა რექტორთან გესაუბრათ შინაარსობრივ განვითარებაზე. ზოგადად თქვენი გადასახედიდან, იმიტომ რომ თქვენ ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვან პროექტებს ხელმძღვანელობთ და ხართ ჩართულები, რომელიც შეეხება შინაარსობრივ ნაწილს, სამეცნიერო კვლევების ნაწილს, თქვენ იყავით ადრე ჩვენი გადაცემის სტუმარი და ჩვენ ამაზე დეტალურად ვისაუბრეთ, მაგრამ აი თქვენი გადასახედიდან, რამდენად მნიშვნელოვანი არის უნივერსიტეტის განვითარებისათვის ასევე ინფრასტრუქტურული განვითარება, ასევე გარემო. რამდენად მოქმედებს ის თუნდაც და აისახება სასწავლო პროცესზე. პირდაპირ კავშირში მე შემიძლია ვთქვა, ჩვენ ადრეც გვითხოვს არაერთხელ რომ ეს არის თვისობრივად ახალი დასავლური ტიპის უნივერსიტეტი, კამპუსური სტილის, რომელიც პირველია როგორც ქვეყანაში, ისე რეგიონში. შესაბამისად, კვლევითი კომპონენტი აქ ძალიან აქტიურად ფიგურირებს და კიდევ უფრო ღრმად იქნება განვითარებული. ის რომ კამპუსურ ცხოვრებას ეჩვევა სტუდენტები, ესაც აბსოლუტური სიახლეა ჩვენს აკადემიურ გარემოში. რომელიც აყალიბებს ერთის ხრივ დამოუკიდებლობას, მეორის ხრივ სოციალიზაციას და მესამეს ხრივ მათ ასე ვთქვათ კოლაბორაციას ერთმანეთთან, პროფესურასთან და შემდგომში უკვე ინდუსტრიებთან. რაც განაპირობებს სწორედ რომ სამი წარმო სულისკვეთების უნივერსიტეტის სტატუსს. ძალიან კარგი. ბატონ ვახტანგ, მოდი დაუბრუნდეთ ჩვენი გადაცემის მთავარ თემას, გილოცავთ და წარმატებას გისურვებთ და ჩვენ გელოდებით უახლოეს მომავალში ახალი პროექტებით, უფრო მეტი რამ მოგვიყევით საუნივერსიტეტო ქალაქის შესახებ. და მნიშვნელოვანი არის მართლაც და როგორია სტუდენტების განწყობა, აი რო ჩამოდიან ხოლმე და იწყებენ, აი მაინც კითხავთ ამას, როდესაც იწყება მათთვის ცხოვრების ახალი ეტაპი და ხდებათ ასეთი განემო, ხო? პირველი სტუდენტობა ყოველას გაგულია და ვიცით რომ ისედაც ასე ვთქვათ უმნიშვნელოვანესი ეტაპია ცხოვრებაში, ანუ სკოლიდან სტუდენტობა ეს უკვე დიდი ნახტომისებური განვითარების საფეხურია. ჩვენს როგორც უკვე წინა აბზაცში თქვით, წინა წუთებში კამპუსური ცხოვრების სტილი კიდე ორმაგად ავითარებს მათში აი სკილებს, ასე ვთქვათ იმ უნარებს, რაც განაპირობებს წარმატებულ სტუდენტს და მომავალ მეწარმეს, ასე ვთქვათ. ასე რომ განწყობა არის ყოველთვის რაღაცნაირი განსაკუთრებული და ამაღლებული. და რაღაც საინტერესო სტუდენტური წლები და ცხოვრება, რომელიც არის ესეთ შემადგენელი ნაწილი, ხო, ჩვენი სტუდენტი პროფესორ ასისტენტის პოზიციაზე ბევრი უკვე პერსონალის ნაწილია აკადემიურ ნაწილში, ასე რომ არ სურთ ასე ადვილად გამომშვიდებება თავის უნივერსიტეტთან კურსდამთავრებულებს, რაც ლოგიკურია. ძალიან კარგი. ბატონ ვახტანგ, ჩვენ საუბრობდით ფრანგულ ქართულ სამშემოდგომო სამეცნიერო სკოლაზე. ეს არის ჩვენი გადაცემის ძირითადი და მთავარი თემა. მოდით მოუყვეთ ჩვენს მენელებს, რაშია საქმე, რატომ არის ეს თემა ასეთი მნიშვნელოვანი და რას გულისხმობს სამშემოდგომო სამეცნიერო სკოლა. პირველი შეიძლება ითქვას, რომ ეს პრეცედენტია, ან პირველი პრეცედენტია, როდესაც ვირტუალური ქართულ-ფრანგული უნივერსიტეტი უკვე არის ფერშესხმული, ასე თქვა, ფრთაშესხმული. კიუმ სწორედ ამ წინაკვირებში მისცა შესაძლებლობა უნივერსიტეტს რომ რეალიზება გავაკეთებინა რეალური პროექტებისთვის, ასეც ქვია ერთობლივი სამეცნიერო პროგრამა, ერთობლივი სამეცნიერო სკოლა. მეორე მხრიდან არიან ისეთი მოთამაშეები, არც მეტი არც ნაკლები, როგორც არის ცერნი, ევროპული ბირთული კვლევების ევროპული ცენტრი, ასევე პარიზსა კლეის უნივერსიტეტი საფრანგეთიდან და ბევრი სხვა მოთამაშე, რა თქმა უნდა, საალჩოდ ჩართულია. ეს უნივერსიტეტი საერთაშორის კიუს დოქტორანტის სტუდენტებიც იყვნენ მონაწილეები, ისევე როგორც საქართველოს სხვა სტუდენტები, სხვა უნივერსიტეტების სტუდენტები და ასევე ფრანგი, პოლონელი და უკრაინელი სტუდენტები. ეს პროექტი ეხმარება პირველი ჩვენ ხარეს მე პირადად ვაკვირდები ამას როგორც ადრონული ცენტრის ჭილში, ასე ვთქვათ. ეს არის ტალანტების ძებნის უნიკალური შესაძლებლობა ჩვენთვის. მეორე, ეს არის სამეცნიერო გაცვლითი პროგრამების უნიკალური შანსი ორივე ქვეყნისთვის, განსაკუთრებით საქართველოსთვის, იმიტომ რომ მე მგონი არავის სიახლე არ იქნება რომ საფრანგეთის
ასე ვთქვათ, ისტორიული ინჟინერია და მეცნიერება, ეს ერთ-ერთი წამყვანია მსოფლიოში გიგანტური მასშტაბის და კალიბრის მეცნიერები აჩუქა საფრანგეთმა მსოფლიოს. შესაბამისად, ეს არის ფასდაუდებელი და უნიკალური შესაძლებლობა, რომ გაზიარება მოხდეს სამეცნიერო გამოცდილების. და მესამე, რა თქმა უნდა, თავად გაცვლითი პროგრამები, ქართული სტუდენტები გაემგზავრებიან საფრანგეთში, ფრანგი სტუდენტები ჩამოვლენ საქართველოში, კერძოდ კიუში, და მოხდება აბსოლუტური ინტეგრაცია ჩვენი, ასე ვთქვათ, გამოცდილებების და ამის გაზიარება. ეს გასვლითი პროგრამები, რომელს საფეხურზე ხორციელდება და თუ არის, ვთქვათ, უკვე თუ შეგვიძლია იმაზე საუბარი, რა ხანგრძლივობის იქნება, იქნება ერთი სემესტრი, იქნება, ვთქვათ, რაღაცა ზუსტი. ეს დეტალები ჯერჯერობით, ასე ვთქვათ, ფორმირების ეტაპზეა, თუმცა შემიძლია ვთქვა, რომ ამ ეტაპზე ეს იყო დოქტორანტებისთვის და მაგისტრანტებისთვის. დოქტორანტებისთვის და მაგისტრანტებისთვის. კი, უსწავს მაგე დოქტორანტები უკვე ვირტუალურ ფიზიკაში, როგორი კონტრასტულია, ხო, მაგრამ ვირტუალური ფიზიკა ერთ-ერთი ისეთი მნიშვნელოვანი მიმართულება, რომელიც ადრონული ცენტრის განვითარებისთვის პირდაპირი მომწოდებელია, ასე ვთქვათ, კადრების. შესაბამისად, ეს ეტაპი იყო დოქტორანტებისთვის ერთად. და იყო პერიოდი, ხო, აი თუ ჩვენ გავიხსენოთ, ვთქვათ, კვლევებს, საგანმანათლებლო კვლევებს გულისხმობ, როდესაც ინტერესი ნაკლები იყო საბუნებისმეტყველო საგნების მიმართ. იმიტომ რომ რამდენიმე ათწლეული გრძელდებოდა ეს პაუზა. ეს პაუზა. აი როგორ ფიქრობთ, აი ჩვენ დღეს ვლაპარაკობთ ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტზე, როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ აი ესეთი ტიპის პროექტებზე, ხო, ასეთი ტიპის ურთიერთობებზე. არის თუ არა ეს წამახალისებელი ფაქტორი, იმიტომ როდესაც თქვენ საუბრობთ, რომ აი დოქტორანტები ყავს, რომლებიც, ხო, აი ამ მიმართულებით აგრძელებენ, ხო? თავის საქმიანობას, რაც ორმაგად სასიხარულო. ასეთი ერთის შეხედვით კაცრი და ესეთი ბრუტალური დისციპლინა, ბირთული ფიზიკა, გოგოები არიან და ძალიან ბედნიერები არიან. და ალბათ ეს კიდე ერთი სტიმულია ადრონული ცენტრისთვის, იმისთვის, რომ ვიცი, საკადრო კრიზისი, ვთქვათ, არ გაგრძელდება დიდხანს. ეს ყველა არ მიხსენებია, საკადრო კრიზისი ეხება ყველა სფეროს, მათ შორის მეცნიერებას და განათლებას. ეს პარადიგმა გადალახულია, თქვენ როგორ ახსენეთ, რომ ტექნიკის თემის მიმართ ინტერესი იყო დაკარგული. ეს ზოგადად ისაც გადალახულია, მაგრამ კიუ თავისი, ასე ვთქვათ, სამეცნიერო პროექტებით კიდევ წაახალისებს ამ გარემოებას და პერსპექტივაში მე მგონი ჩვენ დაუბრუნებს ახალგაზრდებს ინტერეს ზუსტი და ფუნდამენტური მეცნიერებების მიმართ. და ისევე როგორც გამოყენებით სოფლიოში თუ შევხედავთ სამეცნიერო ცხოვრებასაც ძალიან მნიშვნელოვანი არის, ხო? რა თქმა უნდა, სამეცნიერო მე ყველა არ მიხსენებია ფუნდამენტური კვლევები და გამოყენებით კვლევები, რომელიც პირდაპირ კომერციალიზაციისკენ მიდიან, არის სტიმული მეცნიერების განვითარების, რა თქმა უნდა. ე ბატონო, დაწყებული NASA-დან დამთავრებული ინელ მასკის პროექტები. რა შეეხება კონკრეტულად აი ამ საშემოდგომო სამეცნიერო სკოლას, როგორც თქვენ ახსენეთ, სამაგისტრო საფეხურის კანდიდატები, სტუდენტები იყვნენ და დოქტორანტები იღებდნენ მასში მონაწილეობას. აი რა თემა იყო, როგორი იყო პროგრამა? აჰა, პროგრამა სტრუქტურულად გეტყვით, რომ იყო, ну, ბუნებრივად თავიდან იყო მისალმება, იქ არაფერი სამეცნიერო არ იყო, ეს ცერემონიული ხასიათი, თქვენ მამონა მურჩილმა გახსნა და მოდერატორი გახდით. შემდეგ უკვე კონკრეტულად იყო პრეზენტაციები და გეტყვით, რომელ დარგებში ეს იყო: ბირთული ფიზიკა, ნაწილაკთა ფიზიკა, ამაჩქარებლების ფიზიკა, ასევე იყო ნეიტრინოს ფიზიკა და ბევრი სხვა. ხო, ძალიან გასაგებდილი სენაზე ვსაუბრობთ მსმენელისთვის. აუცილებლად ამ ენაზე უნდა ვისაუბროთ. და შემდეგ იყო უკვე კლასებად დაყოფა, ამზადებდნენ თავთავის, ასე ვთქვათ, პრეზენტაციებს უფრო და შემდეგ იყო, ასე ვთქვათ, გამარჯვებულის გამოვლენა, თუმცა გამარჯვებული ძალიან პირობით ყველა იყო, ასე ვთქვათ, უჭყვიანესი და ძალიან საინტერესო პერსპექტივაში უკვე ინდუსტრიებისთვისაც და უნივერსიტეტებისთვისაც. ყველა იყო ძალიან ჭკვიანი, ძალიან მომზადებული. შესაბამისად, ზოგიერთი სტუდენტი დაჯილდოვდა სხვადასხვა ხარისხის დიპლომით. ძალიან კარგი, ძალიან საინტერესო არის და როდესაც ჩვენ საუბრობთ, ხო, აი გაცვლით პროგრამებზე, თქვენ ახსენეთ, რომ გაცვლითი პროგრამები ორმხრივ გაცვლას მოიცავს. ეს არის, რომ საქართველოს სტუდენტები წავლენ საფრანგეთში და საფრანგეთიდან საქართველოში ჩამოვლენ. აი ესეც მნიშვნელოვანი ფაქტორი არის საგანმანათლებლო ცხოვრებისთვის, საუნივერსიტეტო ცხოვრებისთვის, როდესაც სხვა ქვეყნის სტუდენტები ჩამოდიან. ჩვენ ვიცით, რომ ჩვენთვის არის მომხიბვლელი, როდესაც ჩვენ რომელიღაცა საფეხურს გავდივართ წამყვან სოფლიოში, წამყვან უნივერსიტეტში. რამდენად მნიშვნელოვანია ანდი უნივერსიტეტისათვის აი ამგვარი კონტაქტები? ძალიან მნიშვნელოვანია. პირველი შეგვიძლია ვთქვათ, რომ ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტმა დაარღვია ერთი პარადიგმა, რომ დედაქალაქში არ უნდა იყოს თავმოყრილი მხოლოდ ხარისხიანი განათლება. და მეორე, რომ კარგი კადრები და კარგი სტუდენტები მიდიან საზღვარგარეთ. ეს უკვე ნაწილობრივ გადალახულია. ძალიან მაღალქულიანი სტუდენტები სწავლობენ კიუში მოგეხსენებათ და ფაქტურად ტოპები არის ეს. შესაბამისად, ის რომ უნივერსიტეტი, ანუ პოტენციური სტუდენტები აღარ მიდიან უცხოეთში ნაწილი და მიდიან კიუში, ეს ერთი და მეორე, რომ უნივერსიტეტი უნდა გახდეს საერთაშორისო განათლების ცენტრი, სახელწოდებაში კი არის საერთაშორისო უნივერსიტეტი. შესაბამისად, პირდაპირ
მნიშვნელობა პირდაპირ, ესე თქვა, კრიტიკულ მნიშვნელობას ატარებს. უნივერსიტეტისთვისაც, რომ უცხოველი სტუდენტები ჩამოვიდნენ გასვლით პროგრამებით, ან თვითონ სემესტრით, ან თუნდაც სამეცნიერო ერთობლივი პროექტებით. გასაგებია. რასაც ხელს შეუწყო ყოველთვის. კი ბატონო, საშემოდგომო სამეცნიერო სკოლამ ამ ეტაპზე დაასრულა მუშაობა უკვე. ამ ეტაპზე დაასრულებული, დიახ, ეს იყო ასე თქვა, ხეშათო თქვა, მოთელვითი რაღაც მოსინჯვითი ხასიათის, რამაც შეგვიძლია თქვა, რომ გაამართლა და შესაბამისად ჩვენ ამ პროექტს გავახსნით, ჩვენ ფრანგ კოლეგებთან და მეგობრებთან ერთად. ძალიან საინტერესო, წარმატებას გისურვებთ ამ ნაწილშიც. არ შემიძლია არ გკითხოთ სამშენებლო ოსკარი და ოქროს პრიზი. დიახ, დიახ. ხო, აი მოდით ამის შესახებაც მოგვიყევით. მე მინდა შესაძლოა გამოვიტანო, მადლობა გადაუხადო ფიაფცის, ეს არის საერთაშორისო ფედერაცია უძრავი ქონების ყველაზე მაღალი ინსტანცია, ასე ვთქვათ, მშენებლობის დარგში. საერთაშორისო და ადგილობრივი წარმომადგენლობაც შესაბამისად აბსოლუტურად გამჭვირვალე და ობიექტური შერჩევის შედეგად ჩვენი უნივერსიტეტის ფლაგმანმა შენობამ, რომელიც გაშვებულია სულ რაღაც 6 სექტემბერს წელს, მიიღო ოქროს პრიზი და არქიტექტურული მედალი, არქიტექტურული ოსკარი. ბათუმში მოხდა გადაცემის ცერემონია პომპეზურად ძალიან, საერთაშორისო მედიის ჩართულობით. მოკლედ ჩვენ წამაყნი ვართ მე პირადად, რომ ასეთ ჩვენმა პროექტმა აბსოლუტურად ობიექტურად დაიმსახურა ეს პრიზი. რა კრიტერიუმები ოთო კიდე უფრო მეტი მოგვიყევით ამ შენობ აი ამ შენობის შესახებ, რომელმაც ესეთი აღიარება გამოიწვია? ალბათ კარგი იქნება, რომ გვეწვიოთ და იქ ადგილზეც გავაკეთოთ, ჩართვა იქნება თუ პატარა სიუჟეტი. ეს შენობა არის, ებოდით ესე ვთქვათ, არქიტექტურული საინჟინრო და ესთეტიური ხელოვნების ნიმუში პირდაპირ, შემიძლია ვთქვა, რომ ეს ანალოგი არ არის არც საქართველოში, არც უახლოეს ჩვენ სამეზობლოში. პატივისცემას ვაფიქსირებ ყველა უნივერსიტეტის მიმართ, უბრალოდ ობიექტურ რეალობას საუბრობ. ამას ჩვენ საერთაშორისო მეგობრებიც აღნიშნავენ პირველვე დაანახვისთანავე. კრიტერიუმები ბევრი იყო, ბევრმა სხვა პროექტმაც გამოიმარჯვა სხვადასხვა ნომინაციაში. ჩვენი იყო mixed-use, ასე ვთქვათ, საერთო შერეული მოხმარების, ეს იყო ადმინისტრაციული, საგანმანათლებლო და საზოგადოებრივი მოხმარების ობიექტი. და მე შემიძლია მოგვიანებით რენდერები და ფოტოებიც გაგიზიაროთ. ძალიან კარგი. და რაც მთავარია, ჩვენ პრინციპში ამით დაიწყეთ საუბარი, ხო, საუნივერსიტეტო ქალაქის განვითარებაზე და ეს არის ერთი მნიშვნელოვანი ნაბიჯი. ეს არის ძალიან, ეს არის ნახტომისებო, ეს ირმის ნახტომის ტოლფასია. ფაქტობრივად წლევანდელი წელი არის სასიგნალო წელი სამი მიმართულებით. მოხდა პირველი კოჰორტის გამოშვება და ალბათ ამაზე დირექტორმა ისაუბრა. ან უნივერსიტეტს ყავს უპირატესობები. მეორე გაეშვა სწორედ ესაა, ეს ფლაგმანური შენობა, რომელმაც სულ რაღაც გაშვებიდან თქვენ ნახევარში ოქროს პრიზი აიღო საერთაშორისო დონეზე. და მესამე ის, რომ აი ესეთი განვითარების, ასე ვთქვათ, რომ აი ეს ოსკარიც მივიღეთ. რომ განვითარების კიდე ერთი სტიმულია. უნივერსიტეტი პირველი კურს დამთავრებულები, ხო, რექტორთანაც ვისაუბრეთ ამასთან დაკავშირებით და თქვენთანაც გვინდა რომ ერთგვარად შევეხოთ ამ თემას. პრინციპში წარმატება, ყველაზე დიდი წარმატება უნივერსიტეტისათვის არის, ხო, მისი კურს დამთავრებულების შემდგომი კარიერის და საქმიანობის განვითარება და ასე შემდეგ. ვიცით რომ მათი ნაწილი თქვენს აღნიშნეთ დარჩა უნივერსიტეტში, ხო, რაღაცა სხვა თუ გქონდა თქვა თუ კავშირი, როდესაც მათ დაასრულეს უნივერსიტეტი, მათი მოლოდინები, აი რა ვიცი, აი კვლევის სახით თუ ჩატარდა, თქვათ, თუ არის რაღაცა რეკომენდაცია მათი მხრიდან, რომელიც შეიძლება შემდგომში გაითვალისწინოს უნივერსიტეტმა. კი ბატონო, ნახეთ როგორ არის კიუ, ისედაც ჩვენ ესე ვხედავთ, ეს არის ობიექტურად, ისედაც არის საუკეთესო კადრების სამჭედლო. უმეტესობას დამთავრებულიც არ ჰქონდა, როცა უკვე დასაქმებული იყო გიგანტურ ტექნოლოგიურ კომპანიებში იქნება თუ მათ წარმოადგენლობებში. და ჩვენ ამაყნი ვართ, რომ პერსპექტივაში, რა თქმა უნდა, ეს 1-2 წელიწადში არ ხდება. ეს უნივერსიტეტი იქნება ალბათ ფლაგმანი შრომითი ბაზრის რეორგანიზაციის, ასე ვთქვათ, ანუ შეცვლის თავდაყირა და აყენებს კარგი გაგებით, რა თქმა უნდა, შრომით ბაზარს. ჩვენ კურს დამთავრებული, ჩვენ ამის პრეტენზია გვაქვს და ეს რეალობამაც დაადასტურა, რომ არიან ძალიან მაღალი, მათზე არის ძალიან მაღალი მოთხოვნა. ვინც უნივერსიტეტში არის, ეს მათ არ უშლით, რომ რაღაც ინდუსტრიებში ან რაღაც ტექნოლოგიურ მიმართულებებში დასაქმდნენ, თუმცა ის ალბათ მეტყველებს, რომ თავად გამოხატეს სურვილი, რომ აკადემიურ ნაწილშიც ჩაერთონ და თავის მეგობრებს, უმცროს მეგობრებს, ასე ვთქვათ, უკვე უნივერსიტეტის ხრიდან. და მნიშვნელოვანია მათი ჩართულობა ამ ნაწილში, იგივე სასწავლო პროგრამის და სასწავლო. არა მარტო სასწავლო არის, კვლევითიც, სტარტაპ ეკოსისტემის განვითარება, უკვე სრული კომპლექსური განვითარება ხდება უნივერსიტეტის
ჩვენი კურსდამთავრებულების აქტიური მონაწილეობა. და ბოლოსკენ მივდივართ, უნდა შევაჭამოთ ერთხელ ჩვენი გადაცემა, არაფორმალურ განათლებასაც მინდა გკითხოთ. უნივერსიტეტმა დაიწყო პროექტი 19 და 12 კლასის მოსწავლეებისათვის. ეს არის საბავშვო უნივერსიტეტი, ხო? ვის შეუძლია ამ პროექტში ჩართვა და ზოგადად რამდენად მნიშვნელოვანია, როდესაც აი ამ კუთხითაც ხორციელდება პროექტები, რა არის ამ პროექტის თავარი მიზანი? დიახ, ვახსენებ, თუმცა დეტალებში ბატონი ლექტორი გესაუბრებათ ალბათ. თავად, რა თქმა უნდა, ректораტი და უნივერსიტეტის აკადემიური ლიდერშიპი არის ჩართული ამის შერჩევაში. შედგა პირველი უკვე პირველი საჯარო ლექციას და პირველი, ასე ვთქვათ, სესია უნივერსიტეტის და თავად ბატონი გია იყო ამისი როგორც ასე ვთქვათ, სპიკერი, ისევე მან წაიკითხა პირველი საჯარო ლექცია თემაზე სამართალი და სამართლიანობა და ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, დიდი რეზონანსი გამოიწვია ამ სტუდენტებში. და უბრალოდ დაამთავრებელი კლასის მოსწავლეებში მე-11 მისამართ ეს პროექტის ასევე როგორც სამეცნიერო გაცვლითი სკოლები ისევე გაგრძელდება ეს პროექტი და ჩვენ წარმატებულ ასე თქვათ აუთკამს ველით უკავშირს. ძალიან დიდი მადლობა და უახლესი გეგმების შესახებ როგვითრათ რაღაცა ისეთი მასშტაბური პროექტები როგორც თქვენ თვით გარდამტეხი წელი იყო მნიშვნელოვანი წელი უნივერსიტეტის ცხოვრებისათვის და უახლესი გეგმები. კი, ეს რუბიკონი ასე თქვათ გადალახულია და ეხა ჩვენ ახალი მიზნებისკენ უკვე კონკრეტულ გეგმაზომიერ ნაბიჯებს გამთ უახლეს პერიოდში, ალბათ უახლეს ერთ წელიწადში ექსპლუატაციაში შევა პროფესორის საცხოვრებელი, რომელიც არანაკლებ ასე ვთქვათ აღჭურული იქნება თანამედროვე ტექნოლოგიებით და რაც ესთეტიური ნიუანსებით და ასევე რა თქმა უნდა თავდადრომული ცენტრის განვითარების აქტიური ფაზა დაიწყება ინფრასტრუქტურულ ნაწილში და საინჟინრო ნაწილში და კიდევ ერთი გიგანტური აკადემიური კორპუსი. ეს არის ჩვენი უახლოესი გეგმები და რა თქმა უნდა ლანდშაფტური სამუშაოები და რა თქმა უნდა სპორტული კომპლექსი, რომელიც განვითარების პროცესშია, იმიტომ რომ ასე ვთქვათ კამპუსურ ცხოვრებას მხოლოდ აკადემია არ განაპირობებს, იქ არის სოციალიზაცია, იქ არის ხელოვნება და რა თქმა უნდა სპორტი, რაც ეხმარება გუნდურობის ჩამოყალიბებაში და გუნდური სულისკვეთების ჩამოყალიბებაში სტუდენტებში. თქვენ რომ ეხა აბიტურიენტი ყოფილიყავით, ასეთი ტიპის უნივერსიტეტზე თუ იფიქრებდით? ვიფიქრებდი. თუ შევძლებდი გადალახვას ამ ბარიერის, რა თქმა უნდა, ჩაუბარებდი. ეს სასახად უნდა ითქვას, რომ მოთხოვნა არის და წინაპირობა არის იმისი, რომ იყოს მიდრე საშუალო სტატისტიკურ სხვა უნივერსიტეტებში. და აკადემიური პერსონალის თან დაკავშირებით, მაღალ კვალიფიციური კადრი ჩვენ თქვით ხო, რომ რაღაცა იცვლებიან მოთამაშეები, გარდა იმისა, რომ არიან საერთოდ შორისო დონის სპეციალისტები, ხო, სხვადასხვა უნივერსიტეტში კითხულობენ ლექციებს და ასე შემდეგ, რაც სასიხარულო ასევე არიან ლექტორები საქართველოსთან, რომელიც კითხულობენ ნიშნულოვან ლექციებს ნიშნულოვან საგნებში. კი, თუ კი უსკულისყოფთ საკვანძო, როგორც ადრე იყო საკვანძო პოზიციებზე არიან როგორც გერმანელი პროფესორები, აღიარებული პროფესორები გერმანულ უნივერსიტეტებში, ძირითადად ტუმში ჩვენს პარტნიორ უნივერსიტეტში, ისევე რა თქმა უნდა წარმოდებული ქართველი პროფესორის მნიშვნელოვანი ნაწილი ჩვენთან მოღვაწეობს. და აკადემიური პერსონალის განვითარებაზე თუ არის თქვა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება? არის, რა თქმა უნდა, არის ასე ვთქვა, გადამზადებას ვერ უწოდებ არვა კადრებ ამხელსან, უბრალოდ არის ეს მუდმივი განვითარების პროგრამები, თავის კოლეგებთან მუდმივი შეხვედრები და მუდმივი გაზიარება. გამოცდილების გაზიარება დავაქვათ ამას, რაც როგორც ჩვენ აღნიშნეთ, არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი, ხო? როგორც უნი სტუდენტებისათვის, ასევე პროფესორებისთვის. ეს არის ოფრივი. ყოველთ ვერ ვიტყვით, რომ ყოველთვის, ანუ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ქართველი პროფესორები ძალიან მნიშვნელოვანი გამოცდილების მატარებლები არიან და შესაბამისად ეს გაცვლა გამოცვლა არის ორმხრივი და ურთიერთ სასარგებლო. და ჩვენ ხო ვიცით, რომ სამეცნიერო ცხოვრებაში სწორედ ასეთი გაცვლა გამოცვლის შედეგად და გუნდური მუშაობის შედეგად ჩდება ხოლმე უნიკალური იდეები, ხო? რომელსაც მე უნდა ფრთები შეხმა და იწყება ახალი ეტაპი მე. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებას გისურვებთ და შევახსენებ ჩვენს მენერებს, რომ ჩვენი სტუმარი იყო ვახტანგ ცაკალიანი.